ესე იგი რა არის, იცით, არის ესეთი კოჩების სტელი არხი იმედი ქვია. ოღონდ იმედის გარდა ყველაფერს იძლევა. ჩვენი ერისთვის. ხო და ამ იმედის ხელისუფლების გამправებელთა ჯგუფში არის ესეთი გადაცემა იმედის კვირა. Da, გამოვიდნენ ესეთი უსინდისო ტექსტებით, რომ თითქოს პატრიოტთა ალიანსი ყველანაირი მანდატის გარეშე დადის რუსეთში და ახლა გაახსენდათ ეს ურთიერთობები ნაციონალურ მოძრაობასთან და თითქოს პატრიოტთა ალიანსი ახლა დაინახეს, რომ ხაზარაძესთან არის შეკრული და რაღაცა. მე მინდა, რომ პასუხი გავცი ამ ქართული ოცნების პროპაგანდისტულ მანქანას. ეს პასუხი ვიღაცა ირმა ინაშვილის და ვიღაცა თარხან აძირალა თარხან მოურავის ინტერესებში კი არ მინდა გავცე. მე უბრალოდ მინდა შეგახსენოთ, თქვენ დაატირებულებოთ, თქვენ ის დაჯგუფება არა ხართ, სახელმწიფოებრივი კი რა, სახელისუფლებო, რომელიც ამ ირმა ინაშვილის და ამ თარხან მოურავს თქვენ ინტერესებში იყენებდით და პოლიტიკურ აქციებს აწყობიებდით საქართველოში და ქართული ოცნების აქტივებს უგზავნიდით და იქვითონ ვეტერანში ვეტერანთა დეპარტამენტში დასაქმებულ ტიპებს წარმოაჩენდით ამ პარტიის ფრთის ქვეშ და ეგრეთ წოდებული კობაკობალაძის მახაჩა მაქედან არ გაიყვანეთ საერთოდ პატრიოტთა ალიანსიდან თითქოს დეპუტატობის კანდიდატად არ შექმნით და გადაცემა არ მიეცით თქვენს ობიექტივზე და ვინ არის ეს პატრიოტთა ალიანსი ეხლა რო ლანძღავთ და თითქოს მანდატი არ ქონიათ თქვენ არ აძლევთ ყველა მანდატს თქვენ ქართული ოცნების ნაძირლები ან ეხლა გაგახსენდათ რომ ხაზარაძე ცუდიპია რაც ივანიშვილთან ვერ გაიყო საქართველოს და ქართული ხალხის ბიუჯეტი ეს ქართული ხალხის სახლების წამრთმევი ნაძირალა უბრალოდ მიკვირს რა სადამდე წავა ეს თქვენი უსინდისობის არეალი სადამდე გაწდება ეს თვალსაწიერი თქვენი სადამდე იკადრებთ ყველაფერ ამ სიმახინჯეს რა ხან ყალბი იმედებით ისინი ყალბი ფორმულებით თქვენ კვირა აღარ დარჩა ქართული ხალხის მცნებაში რომ ამ მოისუნთქოს და მოისვენოს ამაზე ილაპარაკეთ რა წაართვით ქართველებს და ქართულ ხალხს მთელი ამ ხნის განმავლობაში რო გეყოთ ხალხო სირცხვილია ჯერ შექმნით ამ ირმა ინაშვილებს შემდეგ აგინებთ გავიგეთ რომ ძალიან ბევრი ტიპი გამოჩნდა ვინც რუსეთთან ურთიერთობის დალაგებას ცდილობს და აღარა აქვს უკვე ალტერნატივა ამ ინაშვილებს ამ თარხან მოურავებს ამ და ისედაც იცვლება გეოპოლიტიკა და თქვენ და თქვენი ბიძინა ივანიშვილი ხო პირდაპირ და ცალსახად იმართებოდა რუსეთის ფედერაციისგან მანამ სანამ არ გაყიდა თავისი ბიზნეს ინტერესები სხვა უფრო დიდ გეოსტრატეგიულ ქვეყნებზე ამაზე რატო არ ლაპარაკობთ ის ნაციონალური მოძრაობა არის ხო მთელი ენერგორესურსები საქართველოსი რომ იყიდა რუსეთის ფედერაციას როგორ შეიძლება ყველაფერში რუსეთი გამოდგეს გასაშავებლად ყველასი და ყველაფრის საკუთარ თავშიც ხო შეგიძლია პატარა რაღაცა დაინახო რა გააკეთე არც ერთ პოლიტიკურ ვექტორზე რო სუფთა არ ახარ მაგრამ ამაზე რო ილაპარაკოთ თქვენ ტელევიზია ხო აღარ იქნებით ამაზე რო ილაპარაკოთ თქვენ უკვე იქნებით მართალი ხალხის სიტყვის მთქმელი და ასეთები არ ახარ თქვენ არ ახარ თქვენ რეალური იმედის მომცემები თქვენ ახარ ხან ინაშვილის ხან სააკაშვილის ხან ბიძინა ივანიშვილის ხან ვისი და ხან ვისი ინტერესების ტელევიზია. ასეთ რაღაცას არ შეიძლება ტელევიზია ერქვას. აი ამის თქმა მინდოდა მხოლოდ რა. და კიდე გავაგრძელებ თქვენს მხილებას, ეგრეთ წოდებული იმედის ტელევიზიის. ძალიან დიდ სიმახინჯეებს აკეთებთ და ჩადიხართ და მაგიტო. ყველაზე მეტად თქვენ უნდა მხილდეთ თქვენ პროპაგანდის ელემენტები, რომლებიც კასეტურ ბომბებს ისროთ ჩვენ საზოგადოებაში. ინაშვილზე მეტი საშიშები ხართ და თარხან მოურავზე მეტი საშიშები ხართ. აი ამ ნაძირალ თარხან მოურავზე თავისი ანასხლეტები რო დატოვა, ვითომ ეგრეთ წოდებულ პარლამენტში ლეგიტიმაცია რო მიეცით ყველანაირ უფლება წარმეულ ეგრეთ წოდებულ პარლამენტსა სახელმწიფოებრიობანას რო თამაშობთ და მისი სიძე რო დასვა იქ თავდაცვის და უშიშროების კომიტეტში, იმ თარხან მოურავზე მეტი საშიში ნაძირლები ხართ თქვენ, ყველა კოცები და მისი პროპაგანდისტები.